Compania Aversis a xali proiectis Dedebis klubis prezentatsia gaimarta. Dedebis klubshi gaatsevlioneba Aversis aptia kokselis momkhmarebel Dedeb sheuzliat. Paratis mtlobelebi damatebiti pasdaklebebi da specialuri sheghavatebiti isargebleben. Ეს არის ახალი პროდუქტი, უფრო სოციალური პროექტია, მოგესალმებით, ავერსი არის მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია და ესაც ეს პროდუქტიც ერთგვარი მიმართულება ამის, დედების კლუბი, ეს რას ნიშნავს? ყველა დედას, ვინც ისარგებლებს ავერსის აფთიაქო ქსელით, ყოველს გადაეცემა დედების კლუბის ბარათი და ჩვენს აფთიაქო ქსელში მიიღებენ საკმაოდ მაღალ ფასდაკლებას ყველა პროდუქტზე, რაც კი წარმოდგენილია ავერსის აფთიაქო ეს არის პრაქტიკულად საქველმოქმედო პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ყველა დედისთვის დამატებითი შეღავათების გაკეთებას. Არის ძალიან ბევრი უფასო სამედიცინო კონსულტაციები ავერსის კლინიკებში, ასევე ფასდაკლებების სხვადასხვა პროდუქტებზე, სხვადასხვა მომსახურებაზე.